שכבת בו, צמחי דריאכתי שם ניסר. שעמד לו פטופס, רמי נאבא, שכבת בו פליחות צמחי דרי. אסכתי סגן גבא, שם תחוות יערליס, רמיס, סני, רמליס, מועדה, תל סופריאס, סחר תלוש יערליס. ძალიან მსუბუქი, მსუბუქი საშუალო მძიმე და ამ რუკაზე არსებობს მეხუთე. ყველაზე ცუდი, ანუ ძალიან მძიმე მდგომარეობის აღნიშნული ფერი, წითელი. ეს ფერი აღნიშნავს საქმიანი ოპერაციებისა და ბიზნესის მუშაობის სასტიკ შეზღუდულობას ან დროებით საერთოდ შეუძლებლობას, სრულ შეჩერებას. თუმცა ამ საგანგაშო წითელ ფერს თქვენ რუკაზე ალბათ ვერ ხედავთ. ოღონდ ვერ ხედავთ მხოლოდ იმიტომ, რომ ამ ფერით მთელ მსოფლიოში, მთელ პლანეტაზე ერთადერთი ქვეყანაა მონიშნული და უბრალოდ ეს ქვეყანა ძალიან პატარაა, ამიტომაც არ ჩანს აქ, მაგრამ მე შემიძლია ის დაგანახოთ. ამ ქვეყანას ქვია რა კორონა, რა მორონა, რა ჯანდაბა და რა ოხრობა. სადაც ქრისტია, იქ რა უნდა კორონას და ვირეშმაკობას, კაცო? სა უნდა იქაო?